საღამოს პიკი საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, ხომსმეთ პიკი საათ სტუდიაში ან დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია კოტე ჩოკორაია, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, იურისტი, კონსტიტუციონალისტი. ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ საკონსტიტუციო კომისიის შექმნაზე, რომელმაც როგორც ჩანს, უნდა მოამზადოს საკონსტიტუციო ცვლილებები. კოტე, გამარჯობა, მადლობთ მოსვლისთვის. მოგესალმებით, მოგესალმები რადიო სანელს, დიდი მადლობა მოწვევისათვის. საღამოს პიკი საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკი საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკი საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დაიწყოთ პიკი საათი. ჩვენი კოორდინატები დასწრიში 240919 2429 2 რადიო 1.gr ჩვენი ინტერნეტ მისამართი გახლავთ, ხოლო 104.4 მეათედი, ეს არის ჩვენი სიხშირე, 104.4 მეათედი მეგაჰერცი სიხშირე არის ჩვენი ტალღა FM დიაპაზონზე. კიდევ ხო ჩვენი ნომრები 240919 2 240929 2. როგორც გითხარით, ჩვენ ვაპარაკობთ საკონსტიტუციო კომისიის შექმნაზე და შესაძლო განზრახობზე. ეს კომისია საკონსტიტუციო კარხანია პარლამენტში არსებობს. გასული წინამოწევის პარლამენტში მან შეიძლება ითქვას უსახელო დაამთავრა თავის საქმიანობა. მაშინდელი იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ღიად ამბობდა, რომ ვერანაირ გაწყობებს ვერ მიიღებს და ისე მორჩება თავის საქმეს, რომ ასეც მოხდა. და აი წელს ახალი მოწვევის, მეცხრე მოწვევის პარლამენტში ის იკვრება თავიდან. გარკვეული პიკანტური პოლიტიკურად მომენტები მის დაკომპლექტებას ახლავს. ეს არის უარი, რომელიც პრეზიდენტს შეაგებეს თანათავმჯდომარეობის თხოვნაზე. არადა ჩვენ ხსმენია, რომ თუ ორწესთა ინფორმაცია ესეთი იყო, რომელიც არ უყვია არავის გადაჭრით, რომ თუ რაიმე კონსტიტუციურ ცვლილებას განიზრახავს ქართული უცხოელების ხელისუფლება, ეს ცვლილება შეიძლება ეხებოდეს სწორედ პრეზიდენტის ინსტიტუტს. პრეზიდენტის ადმინისტრაციამ განაცხადა, რომ ის გაბუტვას არ აპირებს და ეს ყოველთვის იქნება დემოკრატიის სადარჯოზე სხვა. მოდი ხა ჩვენ ეს პოლიტიკური კოდები ერთი მხრივ და მეორე მხრივ იურიდიულ ნორმებში ჩამოყალიბებული ინტერესები გავხსნათ, გავშიფროთ და ვილაპარაკოთ არა მხოლოდ ნორმებზე, არამედ მათ შესაბამისობაზე ქვეყნის მართვის, ასე ვთქვათ, მიზანშეწონილობასთან. ამისთვის არის ჩვენი სტუმარი კოტე ჩოკორაია, ცოტა სიტყვა გამგრძელდა. კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენ სტუმარს, რომელიც გახლავთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი და კონსტიტუციონალისტი. არსებული ინფორმაციიდან, ცხადი არ მარტო იმდა, რაც მე ვაპარაკებ, თუ მე ვერაფერი მიტყობს, არსებული ინფორმაციიდან თქვენთვის რა არის მკაფიო პარლამენტის წევრთა განზრახვების მხრივ, ანუ მათ რა სურთ? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოდი დავიწყოთ თავიდან, რაღაცა მცირე ანალიზი გავუკეთოთ. ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც საბოლოოდ არ იყო გადაწყვეტილი, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა ეკნებოდა ქართულ ოცნებას, ანუ არ იყო დასრულებული მეორე ტურები, ხელისუფლების მხრიდან გაკეთდა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ პრემიერმა გააკეთეს განცხადება, რომ ხელისუფლება განხორციელებდა საკონსტიტუციო რეფორმას და ეს საკონსტიტუციო რეფორმა საბოლოო ჯამში იქნებოდა ისეთი რეფორმა, როგორც არასდროს საჩატარებულო საქართველოში, მაქსიმალური ჩართულობის უზრუნველყოფით და საბოლოოდ გასწორდებოდა ჩვენი კონსტიტუცია, რომელთან დაკავშირებითაც უამრავი კითხვები არსებობს ბოლო 21 წლის განმავლობაში, ნორის კონსტიტუცია იცვლება და იცვლება. მაშინვე ექსპერტებს გაუჩნდათ ესეთი მოსაზრება, რომ ყველა ხელისუფლებამ საქართველოში, ვინც მოიპოვა დიდი ძალაუფლება პარლამენტში, ყველამ მაშინვე დაიწყო კონსტიტუციური ცვლილებების განხორციელება. ხომ არ ნიშნავდა ეს იმ წარსული გამოცდილების გაზიარებას, რაც ჩვენ აქამდე მივეჩვიეთ, ანუ ხელისუფლებაში მოსული პოლიტიკური ძალა სასწრაფოდ ემზადება კონსტიტუციის საკუთარ თავზე მოსარგებად.
იმისთვის რომ მათ ფორმალურად ამის ყველანაირი შესაძლებლობა აქვთ, საკონსტიტუციო უმრავლესობა ნიშნავს იმას, რომ კონსტიტუცია შეცვლიან ჩვეულებრივ დადგენილ ვადებში ყველანაირი ზეგავლენის გარეშე და არც ოპოზიციას არავის არ ექნება შესაძლებლობა ამის ფორმალური შესაძლებლობა გააჩნიათ. მაგრამ იმის გამო რომ თვითონ კონსტიტუცია არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ეს არ არის სახელმწიფო ბიუჯეტის კანონი, რომელიც უნდა მიიღოს აუცილებლად უმრავლესობა, ერთი წლით იღებს იმისთვის უნდა მიიღოთ, რომ ზუსტად იმ უმრავლესობა მის დანაპირებებს შეასრულოს, რისთვისაც ხელისუფლებაში მოსული. კონსტიტუცია სხვა ტიპის დოკუმენტია, ის ეხება ყველას, ის ეხება პოლიტიკურ თამაშის წესებს, ის ეხება პოლიტიკურ სისტემას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ადამიანის უფლებებს და სხვა მნიშვნელოვან საკითხს. იმისთვის რომ საკონსტიტუციო რეფორმა საქართველოში არ ჩატარდეს მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალის ნების გათვალისწინებით, ამისთვის უნდა შეიქმნას საკონსტიტუციო კომისია. ანუ საკონსტიტუციო კომისია იძლევა საშუალებას არაფორმალო, ეს არ არის თქვა კონსტიტუციით გაშექმნილი ორგანო, ეს არის უბრალოდ პოლიტიკური ნების საფუძველზე შექმნილი ადგილი, პლაცდარმი, დაწესებულება, რაც გინდა ის დავარქვათ, სადაც არსებობს საშუალება ჩაერთოს მაქსიმალურად ბევრი მოთამაშე, ყველა ის ძირითადი პოლიტიკური მოთამაშე, ვისაც ეხება კონსტიტუცია და ვისაც აქვს რაღაცა პოლიტიკური გავლენები ამ ქვეყანაში. მცირე თუ დიდი, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. და შემდგომ ამ კომისიის პარაგრაფში მოხდეს პოლიტიკური შეთანხმება იმაზე, თუ რა რეფორმების განხორციელება სურს საზოგადოებას. მე ეს პროცესი უნდა წავიდეს პარლამენტში ძალიან ისეთი ფორმალურ ფაქტორებს, ფორმალური გზით. ანუ საკონსტიტუციო კომისია უნდა იქცეს მთავარი პოლიტიკური შეთანხმების ადგილად. სინამდვილეში მივიღეთ ჩვენ რა მდგომარეობა. ეს დღევანდელი პოლიტიკური კონტექსტი, რომელიც შეიქმნა, ანუ ერთი პოლიტიკური ძალა ფლობს აბსოლუტურ უმრავლესობას, საკონსტიტუციო უმრავლესობას და საჭიროა ისეთი იგი თვითონ კონსტიტუციური რეფორმის პროცესისადმი რო არ გაჩნდეს კითხვის ნიშნები, შეიქმნას ისეთი საკონსტიტუციო კომისია, სადაც იქნებიან პოლიტიკური ძალები და არასამთავრობო სექტორი წარმოდგენილი, ისე რომ არცეც არ კონდეს რაღაცა კოლოსალური ძალაუფლება. სინამდვილეში დღეს ჩვენ მივიღეთ სიტუაცია, როდესაც ეს დადგენილების პროექტი, რაც გუშინ გამოქვეყნდა პარლამენტის ვებგვერდზე, ამ ეტაპზე და იყო 59 კომისიის წევრზე საუბარი და პლუს ამას დაემატება ექსპერტები და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. ამ 59-დან უკვე 35 არის ხელისუფლების. უშუალოდ ქართული ოცნების კომისია როგორ მუშაობს, ხმათა უმრავლესობი? სამწუხაროდ ამ დადგენილებაში ჯერ არ იყო გაწერილი. ხარ ვიცი თუ კონსენსუსი? არაფერი არ წერა. ანუ შემადგენლობის გარდა, შემადგენლობის სტრუქტურის გარდა გადაწყვეტილების მიღების წესი არ იყო საუბარი. სავარაუდოდ ეს იქნება კომისიის წევრთა უმრავლესობა, ალბათ ამას სანაპარლამენტო ამ დადგენილებას დაამტკიცებს, ალბათ შეიტანენ ამ ხარვის გამოასწორებენ. ნუ სავარაუდოდ ეს იქნება კომისიის წევრთა ნახევარზე მეტი, რაც უკვე გარანტირებულია ქართულ ოცნებას და ეს მდგომარეობს სიტუაცია ესეთი, რომ ფაქტობრივად ჩვენ ვიღებთ ფორმალურ საკონსტიტუციო კომისიას. მარტო ეს ფაქტი არ არის ამის დამადასტურებელი. ამის დამადასტურებელი გახლავთ ის, რომ კომისია იქნება 4 თვით. ალბათ საინტერესოა, რატო იქნება 4 თვით საკონსტიტუციო კომისია. საკონსტიტუციო კომისია მუშაობას რო დაასრულებს, ამის შემდგომ კონსტიტუციის შესასრულად არის საჭირო დებულება, რომელიც გამოქვეყნდა დრაფტია თუ საბოლოო გუშინ იყო დადგენილების პროექტი, რომელიც ხოლმე დაამტკიცოს პარლამენტმა. უბრალოდ 4 თვე რაზე რატოა გათვლილი? იმიტომ რომ კომისია რო დაასრულებს მუშაობას, ამის მერე პარლამენტმა საქართველოს კონსტიტუციის დადგენილი წესით უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილებას ჭირდება დაახლოებით 6-7 თვე. ანუ საუბარია იმაზე, რომ ერთი თვე საერთო სახალხო განხილვისთვის არის აუცილებელი, ამის მერე ორ სესიაზე უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება სამთვიანი ინტერვალით. ანუ გაზაფხულის სესიაზე ივნისში იქნება პირველი მეორე მესმენით მიღებული კანონი, მერე სამი თვის შემდგომ დაახლოებით ოქტომბერში ალბათ მესამე მოსმენით კანონპროექტი, ალბათ გათვლილი აქვს პრეზიდენტის შესაძლო ვეტოს ვადაც და ალბათ ნოემბერში უკვე საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რომელიც ამოქმედება 2018 წლის 1 იანვარს, ანუ 2018 წლამდე, იმ წლამდე, როდესაც არის დადგენილი საქართველოს პრეზიდენტის პირდაპირ წესით არჩევნები. სავარაუდოდ ეს დაჩქარებულება და მიღებულია იმისთვის, რომ პრეზიდენტის პირდაპირ წესით არჩევნები იყოს შეცვლილი. კოტევი და განაგზავნული მსმენელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ.
ეთერში ხართ გესმის თქვენი თუ დაელაპარაკოთ ალბათ გისმენთ ალო დიახ გამარჯობა დგენით გამარჯობა აი მე მაინტერესებს ეს ამ კონსტიტუციას რამდენი ცვლილება უნდა მოხდეს ერთი ვერ იქნა და ვერ იქნა ამ პატარა ქვეყანაში რომ კონსტიტუცია მიიღონ არ იყოს ასეთი გაწევა და გამოწევა და ეს ასე და ისე ნუ თუ საქართველოში არ მოინახება ისეთი ხალხი სულ არ გვინდა ეს პარლამენტი და ისინი რომელიც ჩამოაყალიბებს და მიიღებს ნამდვილ კონსტიტუციას როგორც ამერიკაში მიიღენ ამერიკის ხალხი ჩვენ არა ვართ ოდა ეს მიგვის სულ ყველა თავრობა როგორც უნდა მოვა იღებს თავის სასარგებლოდ კონსტიტუციას თავის სკენე კაჩავს აი, ეს მიგვის მეტი კი არაფერი. ახალგაზრდა კი არ ვარ. აი, ასაკოვანი კაცი ვარ, ხნიერი. ქართულ მოდელზე ნუ თუ კონსტიტუციას ვერ შექმნის საქართველოში ხალხი. მადლობა გენოცა. კარგი, მადლობა. ხალხი როგორ ქმნის კონსტიტუციას? მე არ ვიცი, ხალხის სახელით კონსტიტუციას იღებენ, აცხადებენ ხოლმე, მაგრამ ხალხი არაფერს არ ქმნის, როგორც წესი, ამას ქმნიან პროფესიონალი იურისტები და პოლიტიკოსები. მათ შეთანხმების შედეგი უკაცრავად რო თქვენ კომპეტენციაში შევჭერთ. კი, არა, აბსოლუტურად. ვინც ვინც იცის ხალხი პოლიტიკური ისტორია ნებისმიერი ქვეყნის ვინც იცის? ის კი არა კარგი, ჩემ კითხოს მე დავსვამ, ახლა ჩვენ გვერდება, ნაკთოთ მოიმარჯოთ საყურესები, ბატონი გიორგი კახიანი, ის გახლავთ საქართველოს პარლამენტის საპროცედურო საკითხებისა და წესების კომიტეტის თავმჯდომარე და გვინდა მოდით კითხვა დავუსვათ საკითხზე, რომელსაც მსჯელობთ ხელდელ გააცემაში. ბატონი გიორგი, გესმით ჩვენი გამარჯობა. გოდია, დიახ, მოგესალმებით, მესმის დიახ. ბატონი გიორგი, მიახლოვით პაინც თუ არის ცნობილი საკითხების ის წრე, რომელზეც უნდა იმუშაოს საკონსტიტუციო კომისიამ დამტკიცების შემდეგ. ხო, ну, ესე იგი, ბუნებრივია ჯერ ამაზე არ ყოფილა საუბარი, მაგრამ შეგვიძლია ვივარაუდოთ რა კონკრეტულად რა საკითხებზე შეიძლება იყოს მსჯელობა საკონსტიტუციო კომისიაში. თუ შევხედავთ იმას, თუ როგორ მოხდა სამუშაო ჯგუფების დაკომპლექტება. და 4 სამუშაო ჯგუფი დაკომპლექტება ამაზე დებულების შესაბამისად და ფაქტურად ეს სამუშაო ჯგუფები ამოწურავს მთლიანად მთელი კონსტიტუციის ფაქტურად ყველა საკითხს, რომელიც კონსტიტუციური ნორმებით რეგულირდება. ანუ თეორიულად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნებისმიერი საკითხი, რომელიც საკონსტიტუციო გადაწყვეტილების შესაბამისად მიზანშეწონილი იქნება, რომ რაღაცა ფორმით შეიცვალოს, ბუნებრივია კომისია ამაში შეზღუდული არ იქნება და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. მოდი შეახსენეთ ჩვენს მანელს ეს 4 სამუშაო ჯგუფი თავისი პროფილით. კი ბატონო, ანუ ეს სამუშაო ჯგუფები არის ადამიანის ძირითადი უფლებების და თავისუფლებების სასამართლო ხელისუფლების კონსტიტუციის პრეამბულის და კონსტიტუციის ზოგადად გარდამავალდებულებების საკითხთა ჯგუფი, ეს ერთი ჯგუფი არის. მეორე ჯგუფი არის პარლამენტის ფინანსების კონტროლის და კონსტიტუციის გადასინჯვის საკითხთა ჯგუფი. მესამე ჯგუფი არის ეს საქართველოს პრეზიდენტის თავრობის და თავდაცვის საკითხთა ჯგუფი და მეოთხე არის ადმინისტრაციული ტერიტორიული მოწყობისა და ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხთა ჯგუფი. ანუ ამ ჯგუფებში ბუნებრივია, ასე ვთქვათ, შესაბამისი სფეროების მიხედვით იქნება საკითხებზე მსჯელობა და თუ სამუშაო ჯგუფებში რაღაც გარკვეული გადაწყვეტილების მიღება მოხდება, რომლებიც შემდგომ განზიარებული იქნება მთლიანად კომისიის მიერ, ბუნებრივია შესაბამის თავებში და მუხლებში შესაძლებელია ცვლილებები განხორციელება. ხელისუფლებაში მყოფ პოლიტიკურ ძალას უკვე აქვს შემუშავებული ან ნიშნული მაინც ის ძირითადი არაენდენად ხოლმე პრინციპები, არამედ სრულიად კონკრეტული მიდგომები, რომელიც უნდა რეალიზდეს საკონსტიტუციო ნორმების ჩამოყალიბების შედეგად, ნორმების პროექტის ჩამოყალიბების შედეგად. მე არ ვიტყოდი, რომ ხელისუფლებაში წინასწარ რაიმე განზრახული, ესე ვთქვათ, გამიზნული რაიმე პროექტი ქონდეს. უბრალოდ ბუნებრივია, ყველა ჩვენ მოსაზრებებს უკვე მუშაობის პროცესში გავაჟღერებთ, სხვადასხვა საკითხებზე იქნება სხვადასხვა პოზიციების, ესე ვთქვათ, მოსმენა, შესაბამისი არგუმენტირების. უბრალოდ მე შემიძლია ვითხრათ, რომ თავად მიზანი კომისიის შექმნის არის ის, რომ კომისიამ უნდა უზრუნველყოს ისეთი
ასე ვთქვათ, კონსტიტუციაში ცვლილებების ინტეგრალური პროექტის შემუშავება, რომელიც გათვლილი იქნება, ასე ვთქვათ, გრძელვა ქვეყნის გრძელვადიან დემოკრატიულ განვითარებაზე და რომელიც უზრუნველყოფს, ასე ვთქვათ, კონსტიტუციური შესაბამისი კონსტიტუციური სისტემის ჩამოყალიბებას. ანუ მიზანი არის ის, რომ ჩვენ ერთხელ და საბოლოოდ მივიღოთ იმდაგვარი კონსტიტუცია, რომელიც ასწეულებს მაინც გაუძლებს და გამუწმებით არ იქნება საქართველოში საუბარი იმაზე, რომ აი კონსტიტუციაში ვთქვათ რაღაც აუბალანსებელი მართლობის მოდელი გვაქვს და ზოგადად ის კითხვები, რაც არსებობს და ჩდება კონსტიტუციის მიმართ, მე იმედი მაქვს, რომ ეს კითხვები გაქრება მას შემდგომ, რაც კომისია შესაბამის პროექტს შეიმუშავებს და ბუნებრივია ამ პროექტს მე უკვე პარლამენტში მოხდება მისი დახილვა და პარლამენტი მიიღებს შესაბამის ცვლილებებს. ანუ ეს არის მთავარი მიზანი და თუ როგორ შეიძლება ყველაფერი ეს ვთქვათ მოგვადეს, ნუ ეს რა უნდა პროცესში ვთქვათ კონკრეტულ პროექტზე შეგობისას ეს ვთქვათ ყველაფერი გახდება. А თქვენი როგორც პროფესიონალი იურისტის და თუ შეგიძლიათ დაინახოთ თავი ახლა მხოლოდ ასეთად და არაპოლიტიკურ გუნდის წევრად, როგორც პროფესიონალი იურისტის აზრით, მოქმედ კონსტიტუციაში რა არის ისეთი, რაც ქვეყნის გრძელვადიან განვითარებას ხელს უშლის? მე ესე ვიტყოდი, რომ კითხვები, რომელიც ყველაზე ხშირად ჩდება კონსტიტუციურ ნორმებს მიმართ, ეს არის ის, რამდენად შეესაბამება არსებული მართლობის სისტემა ხელისუფლების განაწილების იდეას, ხელისუფლების განაწილების პრინციპს. ხომ არ არის რომელიმე ხელისუფლების განშტოების ასარგებლოთ, ასე ვთქვათ, ძალაუფლება უზურპირებული, ან ხომ არ არის ისე, რომ ხელისუფლების რომელიღაც განშტოება უფრო პრივილეგირებულ მდგომარეობაშია, თუ შეიძლება ესე ითქვას? ეს კითხვები გამუდმებით არსებობდა ქართული, ასე ვთქვათ, მართლობის მოდელების მიმართ. აი მე შეგახსენებ, ვთქვათ, 2003-2010 წლებში, უბრალოდ 2013 წელს ამოქმედა შემდგომ უკვე 2010 წელს მიღებული ნორმები, გამუდმებით იყო საუბარი იმაზე, რომ საქართველოში მოქმედებს სუპერ საპრეზიდენტო რესპუბლიკის. აღარ არის ის დრო ჩაბარდა წარსულს, ბოლო 4 წელი ქართული ოცნება მართავდა, იმ დროზე ლაპარაკი ხა აქტუალურც აღარ არის. ხო, არა, ეხა კიდე მაგდელე ფარდამიტორები, ანუ იმის შემდგომ არ დამთავრებული, არ გამქრალა ეს კითხვები და ამის გამო მინდა, რომ ანუ იმის დღეს საუბარი არის, რომ მოქმედებს სუპერ საპრემიერო მოდელი. ანუ პრემიერის ძალიან ძლიერი მთავრობა, ძლიერი პრემიერი, პარლამენტის შესაბამისი ბერკეტები და პირველ რიგში ეს მე მაგალითად კითხვები მაქვს კონსტიტუციის 91-ე მოქმედებაში, რომელიც უნდობლობის გამოცხადებას ეხება. მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად სრულყოფა ჭირდება ამ ნორმას, რათა პარლამენტის ხელში კონსტიტუციის მთავრობის კონტროლის მეტ კიდევ უფრო მეტად ქმედითი და ეფექტური საშუალება გახდეს. ანუ პარლამენტს უფრო იოლად შეეცოს მთავრობის კონტროლება და მთავრობის მიმართ, ასე ვთქვათ, თუ საჭირო იქნება უნდობლობის გამოცხადება. ანუ ეს არის ალბათ ძირითადი კითხვები, რაც ზოგადად მართლობის მოდელთან დაკავშირებით არსებობს და აი ეს ამაზე უნდა იმჯნოს კომისიამ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ყველა სხვა საკითხთან ერთად აი მე სამუშაო ჯგუფები ჩამოყალიბე რა და რა. იბატო, ერთი კითხვაც, ბატონო გიორგი, დაახლოებით როდესაც წელს ვთქვათ ამ სესიაზე მოესწრება დებულების დამტკიცება და კომისიის სამუშაოების დაწყება? კი, ესე იგი დებულების მიხედვით, ну, მას შემდგომ, როდესაც მოხდება ამ დებულების მიღება და მე იმედი მაქვს, რომ მიმდინარე კვირაში ეს მოხდება, ამის შემდგომ უკვე გვაძებიც არის გათვალისწინებული. 4 თვეა, როგორც ვეცით, ხო? ხო, ჯერ კომისიის დაკომპლექტება უნდა მოხდეს. ანუ დებულება ზოგადად ნიშნავს, რომ კომისია უნდა შეიქმნას. კონკრეტულად თუ ვინ იქნება ამ კომისიის შემადგენლობაში, ამ კომისიის დაკომპლექტება უნდა მოგვიანებით მოხდება და ვადა, რაც გაწერილი არის კომისიის დებულებაში, ეს არის აპრილის ბოლოს, ხო, მე მგონი, არ მეშლება. საკმაოდ მე ვიტყოდი, რომ მოკლე ვადა არის. და შეიძლება კითხვებიც კი გაჩნდეს, რამდენად არის შესაძლებელი. კი, ჩნდება კითხვები. თუმცა ნუ ყოველ შემთხვევაში 30 აპრილამდე, 2017 წლის 30 აპრილამდე იქნება საკონსტიტუციო კომისია
და ნუ ამ 30 აპრილამდე კონსტიტუცია. თუ დიცით, თუ გადავავლებთ თვალს, ბატონ გიორგი, თუ გადავავლებთ თვალს დამოუკიდებელი, ანუ აი ამ 90 წლის შემდგომ დამოუკიდებელი საქართველოს პოლიტიკურ ისტორიაში მნიშვნელოვან კონსტიტუციურ ცვლილებებზე მუშაობის პერიოდებს 4-თვიანი არ ყოფილა არც ერთი. ყოველთვის უფრო გრძელი იყო, იმიტომ რომ და უფრო მეტი, არ ვიცი, რამდენი ყო ადამიანი მოიღებს ამაში მონაწილეობას საექსპერტო აკადემიურ და პოლიტიკურ წრეების ხრივ, მაგრამ ვადა ძალიან მოკლე ჩანს. გეთახსოვს. ამიტომ კითხეთ, ესეთი მოკლე ვადა თუ აქვს კომისიას, ვარაუდობ, რომ უკვე რაღაცა მზახედვები უნდა არსებობდეს. გეთახსოვებით, რომ ვადა არის მოკლე, პირადად ჩემი მოსაზრებაც ესეთია, რომ შესაძლებელია ეს ვადა უფრო ხანგრძლივი იყოს და თქვა არის ეს 4 თვით, არამედ ზოგადად თქვა 8 თვით იყო შემოფარგული. ესეც ჩემი აზრით სამსებით ისეთი ოპტიმალური ვადა იქნებოდა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში დებულებით ეს არის გათვალისწინებული, ეს საკითხი პარლამენტის პლენარულ სამაზე გავა განსახილველად, არ ვიცი პარლამენტის საბოლოო ჯამში რა გადაწყვეტილებას მიიღებს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ის შედარება, რომელიც უნდა გააკეთოს წინა კომისიებში, საკმაოდ დიდი ვადა, დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა წინა კომისიების საქმიანობა, მე ესე ვიცი, რომ წინა კომისიებში სხვა პრობლემა იყო. მაგალითად, წინა მოწვევის პარლამენტის კომისია ფაქტიურად განწყობილი იყო იმისთვის, რომ პროდუქტს, შესაბამის პროდუქტს ვერ შეიმუშავებდა, იმიტომ რომ ამის მნიშვნელოვანი წინაპირობა იყო ის, რომ ფაქტიურად არანაირი იმედი არასეობდა იმისა, რომ ის პროექტი, რასაც კომისია შეიმუშავებდა, პარლამენტში იქნებოდა მხარდაჭერილი. და თუ გავითვალისწინებთ იმ კონფიგურაციას, რომელიც მაშინ პარლამენტში არსებობდა და ფაქტიურად წარმოუდგენელი იყო იქ პარლამენტში რაიმე კონსტიტუციაზე შეჯერება, შეთანხმება, რათა კონსტიტუციაში რაიმე ცვლილებები განხორციელებული იყო. ეხლა ამ თვალსაზრისით განსხვავებული წინაპირობაა. ამ თვალსაზრისით ხელისუფლება მთლიანად ფასუხისგებლობა, იმიტომ რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს ხელისუფლება. ამიტომ თუ რამდენად ეფექტური იქნება კომისიაში საქმიანობა და შემდგომ უკვე მიღებული პროექტის მიღება უკვე პარლამენტის მიერ, ბუნებრივი აქვს მთლიანად ეს პასუხისგებლობა მოდის უკვე ხელისუფლებაზე. სხვა მოცემულობა გვაქვს, მე ესე ვთვლი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ მოცემულობას ხელისუფლება ქვეყნისთვის აკეთებს და მოიგებს. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, ჩვენ ვესაუბრეთ გიორგი კახიან საქართველოს პარლამენტის საპროცედურო საკითხებისა, მადლობთ, საპროცედურო საკითხებისა და წესების კომიტეტის თავმჯდომარეს, ფრუნდებით სტუდიაში ჩვენ სტუმართან კორტე ჩოკოროიასთან ერთად. ისე ლათინური ენის მნიშვნელობებიდან გამომდინარე, განკავლის უფიქსების და სიტყვის მნიშვნელობა, სუპერ საპრემიერო მოდელი გვაქვს და სუპერ საპრემიერო მოდელის კრიტიკულად მოხსენება შეიძლება ნიშნავდეს არა მხოლოდ ძლიერი პრემიერის ინსტიტუტის კრიტიკას, არმედ პრემიერის მაღლა ვინც არის სუპერ იმის კრიტიკასაც, ესე რომ ბატონ გიორგის ახლა ამ შემთხვევაში ალბათ უფრო პრემიერ-მინისტრის გასაგებია ეგ არის. მე რაღაცა შევეცადე ჩემი ეჭვი გამომეხატა კითხვის სახით პრემიერთან და მინდა თქვენც გითხოთ ეს. 4 თვე ნიშნავს თუ არა იმას, რომ სახელმწიფო გუნდმა ძალიან კარგად იცის რა თქმა. როგორიც თქვენ. მე ვფიქრობ, რომ ალბათ იცის. იმიტომ რომ მაგრამ ეს რა ჩამოთვალა ეს 4 სამუშაო ჯგუფი და მათი სამუშაო მიმართულება, შესაბამისად თქვენი აზრით, აი ამ მიმართულებების ცვლილების შემუშავება ნიშნავს თუ არა პრინციპულად ახალი კონსტიტუციის მიღებას? არა, ნუ ზოგადად როცა საკონსტიტუციო კომისიები იქმნება, იქმნება კონსტიტუციის თავების შესაბამისად და ეს არის ძირითადად ჩამოთვლილი არის თავები, რომელიც კონსტიტუციაში მოცემული, თუმცა ძალიან საინტერესო კონფიგურაცია აქამდე საკონსტიტუციო კომისიები რაც იყო ხოლმე ძირითადად მუშაობდა ცალკე პრეზიდენტის ჯგუფი, ცალკე პრემიერი, ცალკე სასამართლო ხელისუფლების თქვათ უფლებებთან ერთად და თავარია რომ პრეზიდენტი პარლამენტის მთავრობა იყო ხოლმე ცალ-ცალკე. ან მეორე ვარიანტია რომ სამივე ერთად არის, იმიტომ რომ ზუსტად თავარი ესეთი თავარი ორგანოები ხელისუფლების დანაწილების ერთ ჯგუფში უნდა იყოს განხილული, იმიტომ რომ შეიძლება ყოფილა საკონსტიტუციო კომისიაში მე მუშაობდი და აპარატში და უსმენდი ხოლმე კომისიის წევრებს
მაგალითად პრეზიდენტის ჯგუფის წევრები აბსოლუტურად სხვაგან იყვნენ, სხვა საკითხებზე შეხედავდნენ, სხვა მოდელზე პარლამენტის მუშაო ჯგუფის სხვა და ამიტომ უფრო სწორია ხოლმე რომ ერთად იყოს. სავარაუდოდ ეს გადანაწილება მათ შორის ის რომ პრეზიდენტი მთავრობა და თავდაცვის სფერო ერთად არის ეს ნიშნავს იმას რომ სავარაუდოდ ჩემი ესეთი გათვლით უკვე გათვალისწინებული აქვს რომ პრეზიდენტს მაქსიმალურად დისტანცირებას გაუკეთებენ აღმას რომ ან თავდაცვის სფეროდან იმიტომ რომ დღეს საქართველოს პრეზიდენტს თუ რამე უფლებამოსილება გააჩნია ასეთი მყარი ეს არის თავდაცვის სფეროში საგანგებო მდგომარეობის დროს და თავსარდალია შესაძლოა ამ უფლებამოსილებას ალბათ გადაანაწილებენ აღმას რომ ხელისუფლებაზე საუბრობთ ეს ლოგიკა ჩანს მათ შორის თუ თავარი რაც გადაწყვეტილია ეს გადაწყვეტილი იქნება ეს არის პრეზიდენტის არჩევნების შეცვლა და ის უნდობლობის კონსტიტუციური ოტომის 91-ე მუხლის ყვადაღებული ნორმა რაც რა თქმა უნდა ეს არის მთავრობის ფორმირების შემდგომ, როცა პარლამენტი გადაწყვეტს მთავრობის შეცვლას, საპარლამენტო და ნახევრად საპრეზიდენტო რესპუბლიკებში ესეა რომ როგორც კი ახალი უმრავლესობა შეიქმნება პარლამენტში, ავტომატურად მთავრობის გადაყენება უნდა შეძლოს ამ უმრავლესობამ. ჩვენი წესებით ძალიან უჭირს, დაახლოებით 4 თვე ჭირდება ახალ უმრავლესობას მთავრობის შეცვლა და ისიც იქაც პრეზიდენტის მონაწილეობაც არის საჭირო. ანუ ამ ნორმას ახლა თავიდანვე ძალიან დიდი კრიტიკა ქონდა, ის თავდაპირველად როცა შეიქმნა ეს ნორმა, ალბათ თვლილი იყო იმაზე რომ ვინ ვიღაცა პრემიერი გახდებოდა და მას კარგახანი ვეღარ შეცვლიდნენ. სავარაუდოდ ეს ლოგიკა იყო. ამიტომ ეს ნორმალურ შესაძლებელი ამას ყველა თანხდებით გარდა ამისა ჩვენ წინაზე ცვილაპარაკეთ რომ არ ტექნიკური ნორმები ამ კონსტიტუციაში რომელიც ასევე შესაძლებელია, მაგრამ თავად რაც ახსენეთ ამ ეს მოუნდება კი ამ ხელისუფლებას და სათვითნების მიერ ხელისუფლებას შეელიოს იურო. კი, ამას უკვე გაჟღერებული აქვს ამას შეელევიან, რა თქმა უნდა. ამიტომ ამას ახლა ყველა საუბრობს ამას რომ შესაძლებელია მაგრამ მანდ ეს იქნება ალბათ თავის იმ თავის გადაფარვისთვის რომელიც პრეზიდენტის არჩევნებს უკავშირდება. აა კარგი, მაგაზე ვილაპარაკოთ, ოღონდ ჯერ მსმენელი მივიღოთ. გამარჯობა. გამარჯობათ. მინდა კითხვა დავსვა, შეიძლება? რა თქმა უნდა. დღეს თუ მასთან მაქვს ასეთი კითხვა, ბატონო კოტე, მე განცდა მაქვს ახლა, მე არა ვარ იურისტი, დიდი ბოდიში. ძალიან დიდ პატივსაცემ შემ ახლა შეიძლება მეჩვენება რაღაცები, მაგრამ განცდა მაქვს რომ ეს 25 წელი საქართველოს სეკულარიზაციის გზას არ ადგას. ქაღალდზე არ ვიცი რა წერია, მაგრამ რეალობაში ესეა. და ეს განცდა უფრო გამიღრმავდა, როდესაც მე-19 წლის პარლამენტის პირველივე სხდომას დავინახე და თქვენ თუ გაიხსენეთ ბატონო დავითა, თქვენი სტუმარი უფრო კარგი იქნება სამთავრობო ლოჟაში პირველივე რიგში ბატონი კვირიკაშვილი, ვისაც უშვენებს გვერდს. რა ვქნათ, ამ ქვეყანაში ცხოვრობთ ადამიანები, ვისაც გვინდა სეკულარულ საქართველოში ცხოვრება და არა ფუნდამენტალისტების და მოქალაქის შიოლაშვილის დირექტივებით. მადლობთ. ეხლა თქვენი განცდა მაინტერესებს. მადლობთ. ჩვენ უნდა გითხრათ, რომ განცდები ალბათ გვაქვს, მაგრამ ჩვენი განცდების გამოსახატავად თავზე ვართ ეთერში, ვცხედავთ ამჯერად იმაზე, რომ საკონსტიტუციო მოდელზე ვილაპარაკოთ. ხომარერი მსმენელი ჩვენთან. აა ხო, ვახუშტი ვენადამი ნაჩართოთ, ასევე კონსტიტუციონალისტი და ბუნებრივია იურისტი. ვახუშტი, გამარჯობა, გესმით ჩვენი. მოგესალმებით, მესმის. ვახუშტი, იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რომელიც ჩვენ გვაქვს მართველი პოლიტიკური გუნდის, პოლიტიკური ძალის ქმედებათა და განცხადებათა ანალიზთან გამომდინარე, მინდა გითხოთ, თქვენი აზრით, რომელ კონსტიტუციურ ცვლილებას ანიჭებს ხელისუფლება უპირატეს მნიშვნელობას ახალმომავლისთვის და რატო? ძალიან ძნელია წინას ხადია ვისაუბროთ ამ საკითხებზე. ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს მინიმალური ინფორმაცია, რას აპირებენ პარლამენტის თავმჯდომარემ ყურადღება გამახვილა პარლამენტის როლის ზრდაზე და მთავრობაზე უკეთეს სამხედრო ფუნქციების განხორციელების, მიმართულების, ცვლილების განხორციელებაზე, თუმცა დანარჩენისგან თავი შეიკავა. ნუ ჩვენ ასევე გვახსოვს გარკვეული მინიშნევები პრეზიდენტის არჩევის წესთან დაკავშირებით. იყო საუბარი პარლამენტის პალატებზე, საკმაოდ ასე რომ საკმაოდ რთულია კონკრეტულად წაზე იქნება მთავარი აქცენტი დასმული. ნუ ყოველ შემთხვევაში ალბათ ძალთა ბალანსზე და ვფიქრობ, რომ დადგება დღის წესრიგზე პრეზიდენტის არჩევის საკითხი დასახელებლად.
ლაპარაკ ჩემ სტუმარსაც და სტუდიაში და თქვენს მინდა საზეირო კითხვა მოცეთ ჯერ თქვენო პასუხეთ და მერე ბატონი კოტე იტყვის რა მნიშვნელობა შეიძლება მიენიჭოს ან პოლიტიკურ თვალსაზრისით სუფთად რა წონა და რა პოზიტიური მნიშვნელობა თქვა შეიძლება კონდეს პრეზიდენტის უფლებამოსილებების შეკვეცას ამას აქვს რაიმე რაციონალური საფუძველი დღევანდელ ჩვენ რეალობაში ეს წარადგება ქვეყნის მართლობის მართლობის გაუმჯობესებას თუ ეს არის უფრო რაღაცა მართლმადიდებელი პოლიტიკური გუნდის წმინდად პოლიტიკური განზრახვა იმის გამო რომ ბატონ ივანიშვილი ბატონ მარგველაშვილთან ვერ არის ჰარმონიულ ურთიერთობებში ამის გამო შეიძლება შეიცვალოს კონსტიტუციაში პრეზიდენტის უფლებამოსილებები თუ რაიმე კვიდრი იურიდიული საფუძველი შეიძლება ამოეფინოს ამ ამბავს არ არსებობს რაიმე ერთიანი სტანდარტი იმის შესახებ თუ როგორი მოდელი ჯობია. არ არის საუბარი იმაზე, ძნელია საუბარი იმაზე, რომელი არის უკეთესი საპრეზიდენტო საპარლამენტო თუ ნახევრად საპრეზიდენტო სისტემა. ეს გააჩნია კონტექსტ და გამოწვევს და მითუმეტეს ძალიან რთულია ისაუბრო რომელი არის უკეთესი ზოგადად პრეზიდენტი პირდაპირ არჩეული ნირიბად არჩეული პრეზიდენტი ეს არის სისტემის გააჩნია სისტემას და როგორც უკვე ვთქვი გააჩნია გამოწვევებს რომელიც ქვეყანას აქვს მე მგონია რომ მთავარი გამოწვევები ჩვენ ისტორიულად გვაქვს და თუ გადავავლებთ თვალს ჩვენს გამოცდილებას დავინახავთ რომ კონსტიტუციურ ისტორიას ნახავთ რომ მთავარი პრობლემა არის ძალაუფლების კონსოლიდაცია. პარლამენტის მიერ არჩეული პრეზიდენტი ამ კონსოლიდაციის პერსპექტივებს კიდევ უფრო გაამყარებს. ნუ ამიტომ მე მაგალითად არ ვეღვიძებ ამ მოდელში ეხლა როგორც არის არჩეული ის რას უშლის ძალაუფლების კონსოლიდაციას? თეორიულად არსებობს იმის შანსი, რომ პარლამენტ, ესე იგი, ხალხმა აირჩიოს სხვა პრეზიდენტი და არა ის, რომელსაც რომელიც უწევს უმრავლესობას და იმ შემთხვევაში უმრავლესობის მიერ არჩეული პრეზიდენტი ყოლება და ნუ როგორც პრემიერ საკონტროლის უმრავლესობა ისე ყოლა პრეზიდენტის შემთხვევაში. აქ ამ მოდელში თუ ჩვენ მეაფეთ არ შევწვით გარდა პრეზიდენტის არჩევისა და ინიბიტესით არჩეული პრეზიდენტი ყოლება, მაშინ ეს ძალიან ცუდი იქნება პლურალიზმისთვის და ნუ კონსტიტუციური ძალთა ბალანსისთვის. მაგრამ თუ ვთქვათ ჩვენ წავალთ იმ მიმართულებით, რომ ორპალატიან პარლამენტ შემოვიღებ, თუ ჩვენ გავზით უმცირესობის უფლებებს, თუ ჩვენ ანუ შეფასი პოლიტიკური ოპოზიციის უფლებებს გულისხმობთ, თუ ჩვენ თავკეთებთ ისე, რომ რეგიონალური და ხელისუფლება გაძლიერდეს და ის რეგიონის ზონაზე ყავდეს წარმომადგენლობითი ორგანოები, მაშინ უკვე ესე იგი პრეზიდენტის პირდაპირ არჩევა ისე დრამატულ მოვლენად აღარ ჩანს როგორც ამ ჩვენ მოდელში. თუმცა ნუ მე ჩემი არჩევანი რო იყოს იმ შემთხვევაში პირდაპირ არჩევა პრეზიდენტს დავტოვებდი. მაგრამ ნუ ეს შეიძლება გახდეს მაგალითად კომპრომისის საგანი, რა ვთქვა, ორპალატიანი რეგიონალისტური ერთი მხრივ და მეორე მხრივ გაითმოს პრეზიდენტის პირდაპირ არჩევა. მადლობ თვახუშტე, ჩვენ საუბრობთ თვახუშტე მენაბდეს, უბრუნდებით ჩვენ სტუმარს კოტე ჩოკორაიას. რაღაცას ინიშნავდი თუ სამაუშტე ლაპარაკობდა და კომენტარები გსურთ ჩემ კითხვას უპასუხოთ. კი, თქვენ პრინციპში თქვენ კითხვასთან დაკავშირებით, ანუ რა მიზანი შეიძლება ქონდეს ამ ყველაფერს? მიზანი ექნება ალბათ ის, რომ და ის არ მხოლოდ საქართველოში, რომ ბევრ ქვეყანაში ხდება, როდესაც ასეთი ტიპის მოდელებზე გვაქვს საუბარი, სადაც პრეზიდენტს არჩევენ პირდაპირ წესით, ზოგიერთ ქვეყანაში რამდენიმე ადამიანი, ზოგიერთ შემთხვევაში ერთი პარტია, ზოგიერთ შემთხვევაში ერთი ადამიანი გადაწყვეტს უკვე საქართველოში ვინ იქნება პარლამენტის თავმჯდომარე, ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი, ვინ იქნება პრეზიდენტი და ეს იქნება ფაქტობრივად აქ მონაწილეობა მოქალაქე და მონაწილეობის საკითხი შეიძლება ქონდეს პრობლემა. თქვენ ასევე დასვით კითხვა, რომ რა პრობლემებს შექმნის ასეთი ტიპის პრეზიდენტი. ჩვენ ვიცით, რომ პრეზიდენტს აქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპეტენციები, მათ შორის
დაბალანსებასთან დაკავშირებით ხელისუფლების და მე გამოვარჩევდი მათ შორის გარდა თავდაცვის სფეროსი, თქვათ იქ საგარეოში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სხვადასხვა თანამდებობის პირების დანიშვნა და თანამდებობაზე წარდგენა. ეს არის საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს წარდგენას. თავმჯდომარეს მოსამართლეებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ პლუს ამას დავუმატებთ რომ პრეზიდენტს ჩვენ ხო არ ვშელოთ ხოლმე დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე მithumet ეს თუ პრეზიდენტის ეს გადაწყვეტილებები გამყარებულია მოსახლეობის 50 პლუს 1%-ის მხარდაჭერით მისი პოლიტიკური წონა ბევრად უფრო დიდია. ეხლა ჩვენ ცოტა განსხვავებული პოლიტიკური კონტექსტი ჰქონდა ამ შემთხვევაში პრეზიდენტ მარგველაშვილთან მიმართებაში, მის რომ მარგველაშვილი იყო ქართული ოცნების კანდიდატი და ცოტა ამის რამ ვთქვათ ხელისუფლებაში მოსვლა რამდენიმე თვეში მოხდა, მათ შორის ვთქვათ ხელი პრეზიდენტსა და პრემიერ შორის გარკვეული დაპირისპირება ერთ თვეში უკვე განათვეღარ იყო. ხო, ერთ თვეში შესაბამისად და კონტექსტი ცოტა განსხვავებული იყო. ხვალ და ზეკ, როცა ჩვენ არ ვიცით ვინ გვეყოლება საქართველოს პრეზიდენტი, ვის როგორი მხარდაჭერა ექნება მოქალაქეების, თქვათ, ვინ როგორი ხარიზმით მოვა, ვინ რა პოლიტიკური რეალობა დახვდება აქეთ მხარეს, თქვათ, უმრავლესობა იქნება საკონსტიტუციო არ იქნება, ჩვენ ხო მარტო დღევანდელი თანაჭელობთ. ამ ვითარებაში თითოეულ დეტალს ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა და შეიძლება ერთი საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეც დანიშნულამაც კი ძალიან ბევრი რამ გადაწყვეტოს. ამიტომ აი ეს არის ჩვენ როცა ლაპარაკობთ ხელისუფლების დაბალანსებაზე, ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე რომ ასეთი ტიპის ქვეყნებსაც აღმასრულებელი ხელისუფლება სახელმწიფოს მთავრობა, ანუ პარლამენტი მთავრობა ერთი პოლიტიკური გუნდია, მათი დაბალანსება უნდა მოხდეს პრეზიდენტის ძალაუფლებით და პრეზიდენტის მიერ, თქვათ, დანიშნული მოსამართლეებით, თქვათ, პრეზიდენტის თანამონაწილეობით დანიშნული ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ეს უნდა ნიშნავდეს იმას, რომ ერთი ადამიანის და ერთი ჯგუფის მიერ არ იქნება გადაწყვეტილი ყველა თანამდებობა საქართველოში. კარგი, კარგი. ეს 4 თვე რომელიც რომელიც ათვლა დაიწყება ამ კომისიის ამუშავების შემდეგ, მე ვფიქრობ, რომ ბევრ ამას გამოაჩენს ჭეშმარიტ ინტენციებს, ანუ იმას, რასაც ყველაზე მეტად ანიჭებს ქართული ოცნება ოპერატესობას. საკონსტიტუციო თქვენ რახან გაქვთ გამოცდილება, მინდა გითხოთ. ეს მუშაობა მე ასე მახსოვს, იმიტომ რომ ყოველთვის ვაშუქებდი ხოლმე საკონსტიტუციო კომისიის საქმიანობას. არიმალება ეს ღია, ხო, ეს ესე ყოველთვის ფინება. ესე რომ საკითხები რომელსაც იმ ჩაუსხდებიან, ეგრევე გახდება ცნობილი და ჩვენ მოქალაქეები დაინტერესებული მივხვდებით ამის პოლიტიკურ კონტექსტსაც, კონტექსტსაც, საფუძველსაც. ერთი რამ მინდა გითხოთ, კონსტიტუცია თუ იცვლება, ის იცვლება და არათლიანთ, მაგრამ ნაწილობრივ სულ ერთია, ის იცვლება ხომ რაღაც საერთო სახალხო განხილვები უნდა მოყვეს, ხო, ამ ნორმებს. წარმოგიდგენიათ ეგ საქართველოში? აა, საერთო გაჩნია საერთო სახალხო განხილვაში რას გულის ხო? როგორ წარმოგიდგენია? აა, აქამდე რა პროცედურა პრაქტიკაც არსებობს საერთო სახალხო განხილვისთვის? შესაბამისი კომისია უკვე პარლამენტში რო გადაინაცვლეს პროცესი, თქვათ, ჯადის რეგიონებში და მათ შორის თბილისში ატარებს შეხვედრებს, მე უბრალოდ ხო პარლამენტი უწევს ამ შეხვედრებს ორგანიზებას, შეიძლება კი საჯაროა, თუმცა იქ ასეთი იქ რაღაცა შინაარსობრივი და დეტალური განხილვის ანალიზი ასპარეზზე არ არსებობს. და რთულია ხოლმე ასეთი ტიპის შეხვედრებზე განახორციელო საჯარო, ასეთ საჯარო შეხვედრებს რეალურად განიხილო. ხო, უბრალოდ მე მაგალითად გავიხსენებდი 2009-2010 წლის საკონსტიტუციო კომისიის მუშაობას. მიუხედავად ისა, რომ ბევრი კითხვის ნიშანია არსებობს ამ კომისიასთან მიმართებით, პროცედურული თვალსაზრისით მაშინელმა კომისიამ ძალიან ბევრი რამ გააკეთა თვითონ თავის თავზე აიღო საერთო სახალხო განხილვის კომპონენტი. კომისიამ ჩაატარა თითქმის ყველა პოლიტიკურ პარტიასთან საქართველოში, რომლებიც თქვა ძირითადად ასპარეზზე არიან, მათ შორის ძირითადად ისინი არა საპარლამენტო ოპოზიცია, რომელიც არ შემოვიდნენ კომისიაში, კომისიის მათ ხელმძღვანელებთან შეხვედრები, მე ზუსტად ვიცი ერთი ან ორი ნორმა, რომელიც სწორედ ამ შეხვედრებიდან დაიბადა და დაემატა კონსტიტუციას. შეხვედრები იყო უნივერსიტეტებში,
აკადემიურ წრეებთან. უნდა შეხვედრები ცალ-ცალკე და ეს ამისთვის დრო ქონდა სწორედ კომისიას. შეხვედრები მე თვითონ გაუწია ორგანიზება მაშინ ახალგაზრდებთან შეხვედრა საკონსტიტუციო კომისიის. შეხვედრები იყო საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, ნუ გარდა იმისა, რომ ვენეციის კომისია მუშაობდა აქტიურად USAID, ევროკავშირის პროექტებიდან, თქვათ UNDP და ასე შემდეგ. ისინი მხარს უჭერდნენ და ეხმარებოდნენ საკონსტიტუციო კომისიას მათ შორის ფინანსურად იმისთვის, რომ ეს განხილვები განახორციელებინა. ეს უფრო საერთო სახალხო განხილვის ელემენტია და მთავარი, რაც დღეს აი პრეზიდენტმა გუშინ გააკეთა განცხადება პრეზიდენტის წარმომადგენელმა, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია აქტიურად ჩაერთვება საერთო სახალხო განხილვის პროცესში და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება მედიის როლი ამ კუთხით, იმიტომ რომ მედი ჩემი აზრით ყველა მნიშვნელოვან დეტალზე, ყველა მნიშვნელოვან საკითხზე მედიაში უნდა იყოს აქტიური დისკუსია ამ მიმართულებით, ექსპერტების, პოლიტიკოსების მონაწილეობით, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ესეთი პრობლემის წინაშე ვართ ხოლმე, რომ განსაკუთრებით იურისტებს გვაქვს ხოლმე ეს პრობლემა, რომ ყველაფერს ძალიან იურიდიული კუთხით უყურებთ და რაღაცა ხელისუფლების დაბალანსების რაღაცა დეტალებს და პოლიტიკური კონტექსტი გვავიწყდება ხოლმე, ამიტომ ორივე ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით კონსტიტუციის შემუშავების დროს პოლიტიკური კონტექსტი იყოს გათვალისწინებული. ამიტომ არის ჩვენი დამოკიდებულებების ესე ვთქვათ შეშფოთებაც იმასთან დაკავშირებით, რომ კომისია ქთოში მუშაობს ასე სტრაფად მოხდა კომისიის საკითხზე გადაწყვეტა და პირველი ფაქტობრივად პირველი რეფორმა, რასაც აკეთებს ხელისუფლება არჩევნების შემდგომ, არის კონსტიტუციური რეფორმა, ხო? და რა საჭირო იყო ამ ეტაპზე? არც იმუნდობლობის კონსტრუქციული ოტომის მუხლის გამოყენებელია ახლა არამინდა, არანაირი საჭიროება არ არსებობს ამ რეფორმის ჩატარების. და თუ ჩვენ მართლა ვსაუბრობთ იმაზე, რომ სმენელს მინდა გამოეხმო, რომ თქვა რომ რა მოხდა ამ ქვეყანაში 25-ის გამოჩენ ვერ მივიღეთ ერთი კონსტიტუცია. თავარი ის არის, რომ კონსტიტუცია უნდა მივიღოთ ცოტა ძელოდიანი კუთხით. ანუ ხედვებით ისე, რომ არ ვიფიქროთ მანდამეთ ჩვენს თავზე და ჩვენს საჭიროვადაზე და გავიდეს 10 და თქვათ, რომ 10 წლის მერე ამოქმედებ, მე შეიძლება კიდე და მე მოერგოთ არა ხელისუფლება, მოერგოს კონსტიტუცია, რომელიც ხელისუფლება მოერგოს ამ კონსტიტუციას. კოტე, მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ უძანდით. კოტე ჩაკურაია, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი გახდათ, ფიქსატის სტუმარი დღეს. ამით გემშვიდობებით დინო რამიშვილი, პროდიუსერი, თამარ ჯანიაშვილი, ხმის რეჟისორი, ჩვენ დღევანდელ გადაცემაში გვერთვებოდნენ გიორგი კახიანი, საქართველოს პარლამენტის წევრი და ვახუშტი მენამდე, იურისტი. ახომდის დავით პაიჭაძე უცხობოდა პიკის საათს. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.